ყველასთვის საყვარელი, უნიჭიერესი, მანანა, ნანული, რავი, რა თქვა, კალბატონი ნანული სარაჯიშვილი. მოკლედ ჩემ რუბრიკას ქვია სტუმრად ცნობილებთან და უნდა გაიგოს ჩემმა მაყურებელმა, რა არის თქვენთვის ის ასე ვთქვათ, ისტორია, გნებავთ ანეკდოტი, რომელიც თქვენთვის ძალიან სახალისოა და ყოველთვის კარგად იხსენებთ ხოლმე. მოკლედ ბურთი და მოედანი აქ არის და გისმენთ. დიდი მადლობა, გენაცვალე, საყვარელი შენახარ, მაგრამ პატარა იყავი, სუ პატარა. რო გიცნობდი იქიდან და მაინც კახელები ვართ. ხო იცი, კახელები ვართ და ეხლა გარიგებას ვიღებთ. ხო და ეხა ზაზას ვიცი, ეს არის პირველი ფილმი, ხო, სარეჟისორო და ეხა ზაზა მიჩეულია ეხლა, რომ ნუ რეჟისორმა უნდა უთხრას, იქი წადი, აქეთ წამოდი, მატორ უნდა დაიძახოს რაღაცები და ნუ მოკლედ ვიღებთ ის სცენა რაღაცა და ყურა დღება მოემზადეთ. ზათავად ზაზა მზად. ვაჰ. ისა მზადა ხართ და მიხვდით, ყველა მიხვდით, რომ რაღაცა ავიწყდება ამ კაცს. ისა გოგილო მზადა ხარ ოპერატორსეულებრივად. ზათავა ზაზა მზად. ვაჰ. რაღაცა უნდა მეთქვა და არ დამავიწყდა. მატორ ზაზა მატორ. ვაჰ, მატორ არ დამავიწყდა. ხო იცი, ხა მიჩეული როა, რომ სხვაუნდა დაიძახო. ნუ ხა ბათუმში ვარ. ხო და ხო იცი, ხა მსახიობებთან თუ შეიძლება სურათი გადავიღოთ, სურათი გადავიღოთ ძალიან კიდევ როგორც ხდება ხოლმე ყველასთან. ნუ ბათუმში მაინც რაღაცა განსაკუთრებული სამახმე, რომ მანანა იქ არის გადაღებული და ჩემი საყვარელი ქალაქია და ამოვედი ეხლა ზღვიდან და მომიდა ვიღაცა ის ახალგაზრდა ქალი, თუ შეიძლება რომ სურათი და ეხლა მე მეთქი, მე ვთქარი და ამოვიღე ჩანთიდან სარკე რა. არა ვარ ფორმაში, რომ ცოტა მომემზადო. არა, არა ვო და მომაჩეჭა აპარატი. თქვენ გადაგვიღეთ სურათი. ვაიმე რა.